უფლები თი ჩენ ამბიცია სულ საკიკურებდა თვალების სულ არ ამესმელა პარაკებიან როგორ მეტად დაიფიქრე რომ ყველაფერი ბლეფია წინა საღამოსო გაგახსენო შენი კონდიცია როცა ტვინი ისთვისა და სიმართლე სიმართლე თავი დილამდე რომ მიმართრები სადაც იყავ ბედა ბევრი არასოლი ემოცია დევს მე ამუღამებ თურმე როგორ გაგასილაქეს შენი ბედა ლაგებული რო საკუთარი ხელით არიე დარიე და ხელი შეუწყვე ბარიერს უხედავდე კალიებს სადაც ებატონა ძალიებს აკუკოთები ამ რეალობაში ვინ გაპატიებს კიდევ რამდენი ხანი უნდა გავიდეს რომ დავიდეს ტვინამდე აღარა ვინ დატოვა ცოცხალი დრო თუ ერთხელ მაინც ადებასთან ჯედილი დაღაჩიდის საჭედაზე მიდის ახა ბაზარიტო და ბოლო ბოლო როლი როლის ტონია და ცოგონია მოყვანე როგორია როგორია ხო ბოლია ამ დრო შენი მტერი გვერდში დგას საგვერდში თავზას შენ უკვე ენდე აუს ნაპოზარი იდუმალია ფინიცის მე რამდენემ ცოცხლი ხარ მიკადებული კივილის მუცება სოციაცია ბიჩნდება რისი საკუთარი სულის კივილის მიუხედავად ტიპოლა ეპითეტის ოცოხამდე ითქვა მე ჯერა შენი მიმართულების და ვიცია შემართება მიგიყვას მონეტე სიმხანე სადაც ყველა სამცეთი და ვიწყებული სონეტი და ბედა მოლოდინები რომ არ გამარწეას არ გამოგიწებენ ღამეში ხელს და უკიდურესობის ფონით შემდარ შენი ბეხელდებით გამოჭრის შენ თავს ეყელს მისგან ოქრო გამოჭედო ამ დამესმის შემოდივან კომადეობაში ვიცი რაში არის შენი წუხარება ალბათ იმის დაბია რომ შედი თავი ვერდით ანიწესია და თაკა საკითხული სახარება ერე ნუ აგიგრის ვიცგემა ვიცი ცირდება განსაკუთრებით ნაში როცა ბინდება როცა შედი თავის მაქსიმუმი ვლინდება როცა საკუთარი თავის განდახცევა გინდება მომენტი როცა იბადება საჭიროება მოლო მოგი სტუდება ტეპის საკუთარ თავთან მომეცი უფლება რომ დავიკითო დროება გავიფანო ბოლოში და სავიწყე და დამრჩა ვიცი რომ ხელცმები შემიშლის და ვეჭახე ბარიერებს კარიერის ბარიელებს ბერს აშერდება და სტუდე და კიდევ ერთხელ იმეორებ ამ ხელა მოტივაციას ვერ მოჭამეთ ეს ღამე დღეს